აბხაზეთო შენი. მე დატოვება რო არ მინდოდა აბხაზეთს, მაგრამ არც შეგნებულად არ წამოვედი. დავრჩი მე იქ. ერთი დაალაგდება 1-2 დღეში, 27-ში რო შემოვიდნენ, ყველა წამოვიდა, მე დავრჩი სოხუმში და არც გამოვსულ არ იქიდან. მოდა ერთი 15 დღე ვიყავი, მაგრამ რა არ უჩანდა ძალიან ეს იყო ისევ მე ისევ აფხაზებმა, რომლებიც ჩემი ნათესავები და ახლობლებიანი და მეზობლები, რომლებიც ძალიან ცხოვრობდი ქალაქის მერის ეზოში და ყველამ რო შემიფარა და ყველამ რო გამიკეთა ხელი გამომიჩინა და 11 ოქტომბერს გამოვედით ავტობუსით, გამოგვიყვანეს მთელი ოჯახი ხელშეუხებლად და იმან და ძალიან დამეხმარნენ ამაში ისევ აფხაზი ჩვენი ძმები და მეგობრები და ნათესავები. 20 წლის შემდეგ ჩავედი. 2012 წელს ვიყავი ძმა და მეგობრო და იქ ვიყავი გალის რაიონში და მე წავედი მთელი აფხაზეთი მოვიარე სოხუმის ჩათვლით აქეთ იქით არ წავსულ ვარ. შტაბიზდება როგორი დარჩა ჩვენი ხალხი იქ ვინც არის აი ჩემი წლოვანების ხალხი ყველა ელოდება ქართველი ხალხის ჩვენი ხალხის დაბრუნებას ძალიან. მე სოფელი ჩემი ძმა სადაც იყო გალის რაიონში და ჩამოვიდა მთელი სოფელი გასვენებაში და სოფელს შეეშინდა იმიტომ რომ ამდენი აფხაზი ჩვენ აქ არ გვინახე რამე არ მოხდეს, მაგრამ ისე კარგად ჩატარდა ყველაფერი, კარგი როგორ ისმის ახლა გასვენებაში, მაგრამ არაფერი ინციდენტი არ მომხდარა ისე და მეორე დღეს იქ დამპადიჟეს ჩემ სოფელში და რო ჩავედი ეს იყო ჩემთვის ტრაგედია. აი ყველა რო ტიროდა დიდი და პატარა რო დამინახეს. იქ ერთად ვიყავით აფხაზები, მე ქართველები, ყველა ერთმანეთს შეულად ცხოვრობდით და არასდროს არ ყოფილა ესეთი განცდა რომ რაღაცეთ იმათ შეგვიწრებინათ, რაღაცეთ ჩვენ შეგვიწრებინათ. ესეთი არასდროს არ ყოფილა ჩემს. რა შემიძლია ვთქვა, მე ღვინა არა ვარ, მაგრამ ძალიან ვიცი, რომ ძალიან კარგი ღვინოები არის და იმ დროს, როდესაც რესტორანში მუშაობდი, თუ გადიოდა სიტყვაზე სხვა ღვინო პროცენტულად 100%-ის, იქ გადიოდა აფხაზურ ღვინო 200%-ით მეტი, იმიტომ რომ ყველას მოსწონდა ეს ლიხნი, პოლუსლატკი, სლატკი იყო, ფსოუ იყო ესეთი ქალების დასალევი ღვინო იყო, ძალიან უგემრიელი, ფუკეტ აფხაზია იყო. და ამ ღვინოებზე იყო ძალიან დიდი მოთხოვნა. აი რაც აქ გაიხსნეს არის ჩვენი სოხუმლების და ჩემი ინიციატივა და ჩემი სურვილი იყო, რა აი ისე არ უნდა წავსულიყავი კიდე რომ აფხაზური რესტორანი არ გაგოსმა თბილისში და ეს იდეა ამისრულეს ჩემმა მეგობრებმა, სოხუმელმა მეგობრებმა. შეგნებულად საქმდაგვარს არ დავასახელებ და იმედია მერე გამოჩდებიან ისინიც და აი იმით მადლობელი ვარ იმ ჩემი დამფუძნებლების, რომლებმაც მე დაფუძნება გამიკეთეს ამ რესტორნის გახსნაში და გამიხანგრძლივეს სიცოცხლე.